ძალიან ცუდი დეითია. ყველაზე მოსაწყენი. სანამ 30-ის გახდები, ვინმემ ინსტრუქცია რომ მოგაწოდოს და გითხრას წინ რა გელოდება, ცუდი არ იქნება. და იცი რა ვიფიქრე? ქალზე რო დავწერო სცენარი, რომელიც წარსულშია ჩარჩენილი. რას აკეთებ? წინ არ იყურები? და რომანტიკული კომედია ზოგადად იწყება ხოლმე ან ბრაზით, ან ზიზღით, ან რაღაც ნეგატიური ემოციით. 35-ის ვარ და არავინ არ მყავს. შენ რაღაც ძალიან ქრაში გაქვს მაგ ბიჭზე, ხო? არა, ვერ ვიტან მაგ ტიპს. ძალიან მეცნობი და ხშირად დადიხარ ხოლმე? და თან ვიღაც გავიცანი. ცოტა გაუდარ კინოს, არა? ვერასდროს ვერც ერთ ქალთან ერთად ვერ ვიცხოვრებ. არა მე კაცივით ვარ. ყველგან ყველაფერს ყრი. მესმის, რომ ძალიან რთული პერიოდი ქონდა და საშინელებები გამოიარე. კაცები ამ ასაკში ცოტა გამოსირებულები არიან. უსმენ რამეს? არაფერს ვერ ვიტან მუსიკას. უი. გუშინ ჩემი ფოტო რო ნახე, რა იფიქრე ეს გოგო რამდენს დამევსვე? მახსოვს რომ გეგნებოდი შენთან სექსი ყველაზე ძალიან მოსწორდება, ხო გატყუებდი. ჩემ ჩემი შეყვარებული ხარ. შეიძლება? მაგრავი ქრეშები ჩვენ უფოთეს პროფესორს და ცოტა ჩუმად ვლაპარაკე. რომანტიკული კომედიის წესის მიხედვით მე და იკა ბოლოს ერთად უნდა ვიყოთ. გამოდიეთ, მე ერთ წუთი გავალ. ზოგჯერ ადამიანები შორდებიან სწორ დროს, სწორ მომენტში. რას აკეთებ ხო? გაგეშლი შენ სირო! მე და შენ ერთად არასდროს არ ვიქნებით, გაიგე? არასდროს. გაბრინე, რატო? ამასთან გქონდა სექსი. და კარიერა თუ ვერ ააწყე, შენი სათნო და წარმატებული დაქალის გვერდზე კიდევ უფრო დიდი ლუზერი ჩანხარ. ან იქნებ მე ვარ პრობლემა. არა, ცხოვრება რომანტიკული კომედია ხო არ არის? ვინ იცის? მოგწონს თუ არ მოგწონს, შენ ხარ ჩარჩენილი. შენ ხარ ჩარჩენილი. ოკეი, მაგრამ შენ ხარ შენ ხარ. ჩარჩენილი. შენ ხარ. შენ. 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 შენ.